ედიშო, როგორც ექიმს მინდა კითხო, ბევრჯერ დადგებოდი ამის წინაშე, როდესაც პაციენტს აშკარად ჭირდება ფსიქიატრის დახმარება, ყველგან წავა ფსიქიატრთან არ წავა. რატომ არის ასეთი ტაბუირებული ფსიქიატრთან ვიზიტი? ალბათ განათლების დონე არის ყველაფრის საფუძველი ჩემი აზრით. პირადად შენ თუ ქონია ასეთი გამოცდილება? განსაკუთრებით სტრესული პროფესია გქონდა? პანიკური შეტევის არა, პანიკური შეტევის არა, მაგრამ აი რაღაც ფსიქოემოციური აღმოფრენები და აბსენტ დაუნსები, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, ქონია არაერთხელ და ძალიან ის არის. უბრალოდ მე ძალიან ბევრი მიწევს ამ თემასთან დაკავშირებით მუშაობა საკუთარ თავთან. და რამოდენიმე ისეთი მომენტი მაქვს ჩემთვის გამოყოფილი და ნაპოვნი, რომელიც მე რაღაც მეტნაკლებად კომფორტულ ზონაში მომყოფებს, ასე ვთქვათ. მაგალითად, ანუ ნეირომედიატორები იყო ნახსენები და ალბათ სამი ყველაზე პოზიტიური და სამი ყველაზე ნეგატიური ნეირომედიატორი არსებობს. ნეგატიურები არის ადრენალინი, ნორადრენალინი და ეპინეფრინი ალბათ. და პოზიტიური ალბათ დოფამინი, სეროტონინი და ოქსიტოცინი. ალბათო მაინც ძალიან კარგად თქვა, რომ სხეულს აქვს მეხსიერება, რა body keeps the score ეს მომენტი არსებობს ერთმნიშვნელოვნად და ცალსახად. რომელი ნეირომედიატორიც უფრო ხშირად გამომუშავდება, აი როგორც ერთ კუნთს როცა ავარჯიშებ ადამიანის კუნთი უფრო ძლიერი ხდება, იმ ნეირომედიატორის გამომუშავება ორგანიზმში გაცილებით უფრო ადვილია. თუ მუდმივად რაღაცა სტრესის ქვეშ იმყოფები ადამიანი და მუდმივად რაღაც პერიოდის განმავლობაში გაქვს ადრენალინის, ნორადრენალინის ან ეპინეფრინის გამოსროლის პიკები, ჯერ ერთი ეს პიკი ერთჯერადი არ არის. როდესაც სტრესს განიცდი, იმ მომენტში გაქვს და 24 საათის შემდეგ კიდე ერთი სიმპტომი, აი ადრენალინის სიმპტომიმეტიკები ქვია, ამათი მეორე პიკი გაქვს 24 საათში. თუ ამას რეგულარულად განიცდი, საკმარისი არის ძალიან პატარა ტრიგერი და არანორმალურად დიდი გამოსროლა გაქვს ამ ნეირომედიატორების. ეს იმიტომ არის ძალიან კარგი კვლევა იყო, ესე ერქვა body keeps the score, იყო ვიეტნამის ომის ვეტერანებზე შესწავლილი, რატო შეიძლება აი პატარა ხმაურის გაგებაზე რაღაც არანორმალური რეაქცია მიცენ ადამიანებმა, რომლებსაც რეგულარულად ბომბების აფეთქებების და სროლის ხმა ესმოდათ. იმიტომ რომ მათში ძალიან დიდი რაოდენობით ხდება აი ამ სიმპათიკური ნერვული სისტემის გამძლიერებელი ნეირომედიატორების გამოსროლა. ძირითადად არის მაინც ეს ადრენალინი შეგვიძლია დავარქვათ თელამ ჯგუფს. ну რა არის, როგორ უნდა შეამციროს, როგორც პოზიტიური ისე ნეგატიური ემოცია ორივე პრინციპში, რაღაც უფრო აი რაღაც უფრო გასაშვალოებულ ფსიქოემოციურ მდგომარეობაში უნდა იყოს ადამიანი, თუმცა მგონია რომ ძალიან ძნელია იყოს ფსიქოემოციურად ნეიტრალური, არ გიხაროდეს, არ გწინდეს რაღაცა, ძალიან ძნელია, მაგრამ ნუ ემოციები და ეს იმპულსური მდგომარეობები დამტკიცებულია, რომ პრაგმატული ხაზი უფრო უკეთ მუშაობს და ეს ყველაფერი ინახება. ჩვენ შიშის ძალიან დიდი კლასტერი გვაქვს თავის ტვინში, ესეც ცალკე გამოყოფილი ფოლდერივით არის, ეს ამიგდალა, რომელშიც ეს ინახება და ეს კლასტერი დროთა განმავლობაში იზრდება და რასაც ჩვენ ახლა საუბრობ, სხვათა შორის ფრანგი ფსიქიატრის რჩევები მაქვს მოსმენილი აი ეს ფოლდერში, რაშიც ინახება ეს შიშები და ის რაღაც ადამიანი თუ პერიოდულად მაგალითად ისრის, თქვათ, აი დადის ტირში, ხშირად არის დაკავებული ბოქსით, ან თქვათ, აი ესეთი სხვადასხვა აქტივობით, სადაც ხარჯავს ამ ხო თავისუფლება. სხვათა შორის მე ძალიან მიყვარს და ძალიან მომწონს, აი ცუდ ხასიათზე თუ არ და რაღაცა დაგროვილი მაქვს, თქვათ, რაღაცა ემოციური ნეგატივი, მივდივართ მე და ჩემი შვილი დათუნა, იმიტომ რომ მასაც ძალიან უყვარს და ვისვრით. და იქიდან გამოვდივარ იმდენად რაღაცნაირად თავისუფალი და ძალიან ბედნიერი და ასევე ძალიან ხშირად კრივი. ეს ყველაფერი ფიზიოლოგიურია.
ანუ ბოლო ადამიანის ჩონჩხი, რომელიც არ შეცვლილა და არქეოლოგების მიერ ნაპოვნი არის, არის 55,000 წლის. ანუ 55,000 წელია ევოლუციას რაღაც დიდი ცვლილება ადამიანში არ გამოუწვევია. მაგრამ რადიკალურად შეიცვალა ჩვენი ცხოვრების სტილი, საკვები, ძილის და სიფხიზლის ცენტრი, ყველაფერი 55,000 წელი ძალიან დიდი პერიოდი არის. იმ დროინდელ ადამიანი სტრესს და შიშს განიცდიდა, ალბათ როცა დაინახავდა მხეცს, რომელიც მას უნდა თავს დასხმოდა, ან დაინახავდა მსხვერპლს, რომელსაც ეს უნდა დასხმოდა თავს და გამოსაკვებად მოეკლა, ასე ვთქვათ. შესაბამისად ორივე ეს მდგომარეობა ბრძოლაში არ უნდა გაქცეულიყო, არ უნდა ბრძოლაში ჩართოდა ან გაკიდებოდა. ორივე ეს მდგომარეობა არის ის, რომ სტრესის განცდის შემდეგ აუცილებლად გჭირდება ფიზიკური განტვირთვა, რა რაღაც ვორკაუტს, რასაც ვეძახით, ფიზიკური განტვირთვა. ამიტომ რეალურად ერთ-ერთი მომენტი არის ეს ფიზიკური აქტივობა და ვარჯიში, მათ შორის იოგა, აღონ იოგა ცხოვრებაში არ მიცდია, იოგა და ერთი სუნთქვითი ვარჯიშები იყო, ნახსენები და სუნთქვითი ვარჯიშები, ალბათ ვაგალური ნერვი, ცხენილი ნერვის, აი ღრმა, არა მარტო CO2, არამედ აი ღრმა ჩასუნთქვის შედეგად პარასიმპათიკური ნერვული სისტემა ძლიერდება, რომელიც კატეკოლამინის გამოსროლის შედეგად გულის რითმს ამცირებს, წნევას ამცირებს და შესაბამისად ეს ორი მომენტი და თვალები, მედიტაცია არის კიდე თვალების დახუჭვა, ანუ თავის ტვინს აქვს, ასე ვთქვათ, ინფორმაციის შემყვანი და გამომყვანი მექანიზმები, რა, ინფუტ და აუტფუტ სორსები. 11 მილიონი რეცეპტორი არის, რომელსაც შეყავს ინფორმაცია თავის ტვინში. აქედან 10 მილიონი რეცეპტორი მოდის მხედველობაზე, ანუ ძალიან დიდი მოცულობა. პრინციპში თუ დაუკვირდებით, იგივე არის ეს კომპიუტერულ ფაილსაც, როცა ამუშავებთ, ვიდეო ფაილი ყველაზე დიდი არის რეალურად, ის რამოდენიმე 100-ჯერ და 1000-ჯერ უფრო დიდია ვიდრე აუდიო ფაილი, ან უბრალოდ სურათი. შესაბამისად, აი ეს მომენტი, რომ თვალების დახუჭვის მომენტი და ღრმა სუნთქვის მომენტი დიდი რაოდენობით თავის ტვინის მოცულობას ათავისუფლებს და რაღაც ზედმეტი გადაძაბვისგან ამცირებს. ამიტომ ეს თვალების დახუჭვა და ღრმა სუნთქვითი ვარჯიშები წესი და რიგით ფიზიოლოგიურად ძალიან დამაწყნებელი უნდა იყოს ვარჯიშთან და აი ვორკაუტთან ერთად, რა, ფიზიკურ ვარჯიშთან. დიდი მადლობა.